Soplis pe urmă, băi, tânăr medrul tehnologiei bizgamo care ne băs rom fermele bistuiz. Didi sarge belis motana ce uzlia, amasii balax sintesiuri tarmo bizdana de galis magalitzet cargat daurt mondit. Tumsa mesa conlo bizgar dari schodar gebit, rom lepsit inovatie bizdana ergom, tavisi da debitișe de gebiu cu gamo ego. Magalita cei ba da sa heldes me prinuele oba, incubatorul bizgamo care ne băm, am dar gis rentabelul oba iset cu ecnepsitski, sadat soplis pe urmă oba, cargat dari zganu itare buli, nici ne omnat gazarda. Sore damitom, cadă cu de trei sam danat gari și să heb gesa obrot. Tumca manam sanam, mis tehnicur mahasiate blus, detalul rod gagat snobdet, quinde dagi sa helot ramodenime mizezi, romel tagamot, incubatorul bizgamo care ne ba, upi robot sarge bliania. Me prinuele obași, prinuele bisericovno bismunușnelo unat gazar disada, și saba misat meti sarge blismise gebat. Incubatoris gamo eneba ramdenime mizezis gamo recomandirebuli. Gerzot. Katam sahasiateb sezonuroba. Agruheba ziritadat hteba gazapulze da guian șemut gomase. Rizgamut sasurul period ce verhdeba zicile bismireba. Mașin lode sa incubatorit mati gamo ceca. Instrucție bizusta datsu șem hoașim telic lizgamo lobașia și sazlebe. Bunăbriu pirobepși magalia cu arțhăbis da zianebis an microbebit da sneba unebis riski. Riz gamoț izrdeba arăgean sa hitzițilebis gamoțeki salbatoba. Mașin rodesați incubatorși mtel sa incubatio period ci șenărciune bulia steriluri garemo. Da cu arțhăbit da culea garegani sa prtheebisca. Cruhebis umravle soba sa araux cruhobis cargat garmitare bulii instincti. Riz gamoț xirat toeben cu arțhăbis. Mașin rodesați incubatorși țițilebis gamoțeki s procesi mim dinare ob stabilurat. Cruhis mier cu arțhăbis da paruis norma tormetit hutmetit salia. Mașin rodesați incubatorși erdroulat samasidan hutasam de cu arțhăbis matoseba și sa zlebeli. Bunebriu pirobepși gamoțekis maximaluri procentului macionebeli samuzdat hutmetia. Mașin rodesați incubatorși es macionebeli otmuzdat hutmet sahceus. Cruhit țițilebis mirebisas catamihelahali reproducției unars idzens samidan extuem de perioci. Mașin rodesați incubatoris gamoceneba țițilebis gamoțekidan maleveșe izleba. Bunăbriu pirobepși gamoqvanili katmis ugebis periodi 4-dan 5 tvemdea. Mașin rodesats inkubatorshi gamoçekili tsitsilebis realizatsio zonas gatsilebits strapat 2 tveshi aghceben. Bunăbriu pirobepși rtulia jishta tsla. Mașin rodesats inkubatoris pirobepși nebismier sasurveli jishis tsitsilebis gamoçeka qovelgvari zedmeti zalisqmevis garashia shesazlebeli. Ei shuyatia iseti jishebi romlebits an 3-4 jero moigrukhos. Da mere tu es imperiot sarem tkhova gazapulis periods gamozda zalyan zneldeba im titon kruhis da am kruhis kves tu gamozardet es tsizili mit upro uaresi mashin autsilebla dan gazapuzda tvili periodis zadgomis dros unda iqos mirebuli es tsizili khoda tu es perspektivuli gvinda chven gavkhadot amisatis saqiroa rom sheiknas iseti situatsia rom es tsizilebis miqeba sasurvel periodzi unda entkhovdes da im periodzo esats shesazlebloba gaachnia da uchvat individ pirovnebas da fermers imisatis rom upro gasagebi iqos ratom inkubatori gadaqvdet es qualaferi tsifrebshi agvesakha akhla chven tsarmogidgnet pepriniveleobisgan miqebuli sargebelis shedarebas im shemtkhovashi tu tsitsilebs gamoiqvant bunebrivat tsitsilebs sheidzentan tsitsilebs miigebt inkubatoris sashualebit ganvikhlo titouli shemtkhova 1000 prtaze broileris jishis mekhortsuli katmis magalitze როგორც უკვე აღვნიშნეთ, ბუნებრივ პირობებში გამოჩეკის მაჩვენებელი 75%-ია. ამ პირობით 1000 კვერცხიდან ფერმერი დიდი ალბათობით 750 ფრთაწიწილის მიღება შეძლებს. ცნობილია, რომ ასე მიღებული ბროილერის ქათმის სუქების პერიოდი ინკუბატორით გამოყვანილთან შედარებით ორმაგდება და 4 თვემდე იზრდება. შესაბამისად, კარგი მოვლის პირობებში იგი თავის საშუალო წონას 2 კილოგრამს სწორედ ამ პერიოდში მიაღწევს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ამ შემთხვევაში ფერმერი სარეალიზაციო პროდუქტს 60-ის ნაცვლად 120 დღეში მიიღებს და მისი რაოდენობა ტონა ნახევარი იქნება. Ადგილობრივ ბაზარზე 1 კილოგრამი ბროილერის ქათმის ხორცის საშუალო სარეალიზაციო ფასი ფერმერისთვის 5 ლარია. Amis gatvalistinebit chemosavali romelsats igi ushualod miigebs 7500 lari ikneba. Tu amas gamovaklebt kvebis kharchs, romelits sukebis 120 dgian periodchi ert prtaze sashualot chiadgens 9 lars, jamshi 6750 laria. Dakvcheba 750 lari.
რომელიც ფერმერის პირდაპირ სარგებელია პროდუქციის მთლიანად რეალიზაციის შემთხვევაში. თუ მხედველობაში მივიღებთ იმას, რომ ბუნებრივ პირობებში კრუხს 15-მდე კვერცხის მოვლა შეუძლია, 1000 ფრთის ერთდროულად გამოსაჩეკად კი 70-მდე კრუხია საჭირო, რომელთა გამოკვებაც დამატებით ხარჯებს მოითხოვს. ადვილად მისახვედრია, რომ ამ შედეგის მიღწევაც კი ფერმერისთვის იოლი ნამდვილად არ იქნება. მითუმეტეს მაშინ, როდესაც ბუნებრივ პირობებში გამოჩეკილი ბროილერის კათმები იგივე პირობებში დატოვების შემთხვევაში, კარგადაც რომ იკვებებოდნენ ხანმოკლე სიცოცხლის უნარიანობით და დაბალი პროდუქტიულობით გამოირჩევიან. ბუნებრივ პირობებში განმრავლების პერსპექტივა ძალიან მცირეა. პერსპექტიული არ არის იმით, რომ მას სარგებელი ნაკლებია. თუ გამოიყენებს თავისათვის, იმ შემთხვევაში ეს გამართლებულია. Am arătat pe radi mahmare visatis, mas da, hlevit, ertiate ulidan, ormuzda tandep, ta olio, sa nu se zazne viva tu gașnie. Esra ce e hebo da meprinuele obisargebels, pune briu piro bepsi. Podita hlevnahot, tu rogori i knebat, kani harge bideșe mu sa ulebim și mtrovași, tu gadat cu etrom, u cu e gazardilici ți le bișe idzinot. Სამრეწველო დანიშნულებით წიწილების შეძენა გამოზრდა და რეალიზაცია მეფრინველეობით დაინტერესებული ქართველი ფერმერების დიდი ნაწილისთვის აპრობირებული მეთოდია. ამ შემთხვევაში გამოსავლის მაჩვენებელი 95%-ია, ხოლო სუქების პერიოდი 2 თვე, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ ფერმერი 1000 ფრთა შეიძენს, დიდი ალბათობით სარეალიზაციო ეტაპამდე, ანუ მე-60 დღემდე 950-ის მიყვანა შეძლებს. ამ მოცემულობით კარგი მოვლის პირობებში გასაყიდი პროდუქტი, რომელსაც ის მიიღებს, 1900 კილოგრამი იქნება. Როგორც უკვე ვიცით, ბაზარზე ბროილერის ქათმის ხორცის 1 კილოგრამის ღირებულება საშუალოდ 5 ლარია. შესაბამისად, შემოსავალი, რომელსაც პროდუქციის მთლიანად რეალიზაციის პირობით ფერმერი უშუალოდ მიიღებს, 9500 ლარი იქნება. Თუ ამას გამოვაკლებთ წიწილების ღირებულებას, რომელიც 1 ფრთაზე საშუალოდ 1 ლარს და 80 თეთრს აღწევს, ხოლო ჯამში 1800 ლარია 60 დღის მანძილზე მოვლაპატრონობის ხარჯს, რომელიც 600 ლარია და ასევე 60 დღის მანძილზე გამოკვების ღირებულებას, რომელიც 4750 ლარია, მივიღებთ 2350 ლარს, რაც ფერმერის პირდაპირ სარგებელი იქნება ამ შემთხვევაში. დღეისათვის საქართველოში ასეთი მიმართულებით არის განვითარებული ეს მეფრინველეობის სისტემა. Და განსაკუთრებით იყენებენ გამოსაზრდელად ინდივიდი სოფელში ან ქალაქთან ახლოს ცხოვრები, ვისაც შესაძლებლობა აქვს ფრინველი მოაშენოს, ის ასეთნაირად წიწილებს იძენს რა. Da, იქ არ უყურებს ის, რომელი ჯიშისაა და რა არის. Უბრალოდ უნდა მას რამოდენიმე ფრთა გამოზარდოს. Და ბოლოს ვნახოთ მეფრინველეობის სარგებელი იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გადაწყვეტთ, რომ შეიძინოთ ინკუბატორი და სარეალიზაციო წიწილები ამ გზით გამოიყვანოთ. Სპეციალისტების მიერ დამუშავებული სტატისტიკური მონაცემების თანახმად, ინკუბატორში წიწილების გამოჩეკის მაჩვენებელი 95%-ს აღწევს. Ამ პირობით 1000 კვერცხიდან ფერმერი დიდი ალბათობით 950 წიწილის მიღება შეძლებს. ინკუბატორში გამოყვანილი ბროილერის ქათმის სუქების პერიოდი 2 თვეა. შესაბამისად, ქათმის საშუალო წონის გათვალისწინებით, რომელიც ზრდასრულობაში 2 კილოგრამია, სარეალიზაციო პროდუქტის საბოლოო რაოდენობას 1 ტონა და 900 კილოგრამ ხორცს ფერმერი ამ შემთხვევაში სწორედ 60 დღეში მიიღებს. ბაზარზე არსებული ფასის კილოგრამზე 5 ლარის მიხედვით კი ფერმერის შემოსავალი წინა შემთხვევის მსგავსად 9500 ლარი იქნება. Თუ ამას გამოვაკლებთ კვერცხის ღირებულებას, რომელიც 1 ცალზე შეადგენს 85 თეთრს, ჯამში კი 850 ლარია, ინკუბატორის მუშაობასთან დაკავშირებული ელექტროენერგიის ხარჯს, რომელიც 24 საათიან რეჟიმში მუშაობის 21 დღიან პერიოდში აღწევს მაქსიმუმ 10 ლარს, მოვლაპატრონობის ხარჯებს 60 დღეზე, რომელიც შეადგენს 600 ლარს, და წიწილების კვების ღირებულებას, რომელიც ასევე 60 დღეზე შეადგენს 4750 ლარს, დაგვრჩება 3280 ლარი. Რაც ფერმერის პირდაპირ სარგებელია პროდუქციის მთლიანად რეალიზაციის შემთხვევაში და 940 ლარით აღემატება შეძენილი წიწილების გამოზრდა რეალიზაციით მიღებულ სარგებელს. აღსანიშნავია, რომ ფერმერი ამ შემთხვევაში მოგებული რჩება მაშინაც კი, თუ მას შეძენილი აქვს 1000 ცალი კვერცხის ტევადობის ინკუბატორი, რომლის ღირებულებაც 1500 ლარს შეადგენს, რადგან მას ინვესტირებული თანხის ამოღება პირველივე საინკუბაციო და ფრინველების გამოსაზრდელი პერიოდის დასრულებისთანავე შეუძლია.
გარდა ამისა, ამ რაოდენობით მოგების მიღება ფერმერს წლის განმავლობაში სულ მცირე სამჯერ თავისუფლად შეუძლია. მაშინ როდესაც წინაურ შემთხვევაში ეს გარკვეულ სიძნელეებთან არის დაკავშირებული. ამავე დროს აღსანიშნავია ისიც, რომ ბროილერის ქათამი წარმატებით იყიდება როგორც სავაჭრო ქსელებში, ასევე ადგილობრივ მოსახლეობაშიც. Ამასთან შესაძლებელია არა მხოლოდ ზრდასრული ქათმების, არამედ ადღეს მიღწეული წიწილების რეალიზაციაც. Ასეთ შემთხვევაში ერთი ფრთის ღირებულება სამლარს აღწევს, ხოლო ფერმერს ეზოგება ის ხარჯები, რომელთა გაწევაც მათი გამოზრდისთვის არის აუცილებელი. Რეალიზაციას რაც შეეხება, გვაქვს მოთხოვნა, ანუ სარიტუალო დარბაზებთან გვაქვს ხელშეკრულება ფაქტიურად და გასაღების პრობლემა არ გვაქვს. ერთადერთი პრობლემა გვაქვს ახლა გალიების პრობლემა გვაქვს, ა რომ გვინდა გაფართოება. ყველაზე დაბალი სამლარს მაინც დავის 40 დღის მანძილზე და მე ისე გვინდა ციკლის გაკეთება, რომ ყოველ კვირაში ყავდეს, ანუ დასაკლავი რა. Თუ ამ ყველაფრის მოსმენის შემდეგ გადაწყვიტეთ, რომ შეიძინოთ ინკუბატორი, ყურადღებით გააგრძელეთ გადაცემისთვის თვალყურის დევნება. მომდენო რამდენიმე წუთის განმავლობაში ჩვენ დეტალურად მოგიყვებით ყველაფერს ამ დანადგარის შესახებ. დავიწყოთ ტექნიკური დახასიათებით. Თანამედროვე ტიპის ინკუბატორი კომპაქტური, მაღალტექნოლოგიური დანადგარია. Იგი შემუშავებული და წარმოებულია მიკროკომპიუტერული ტექნოლოგიების ბაზაზე, რაც აპარატის სრულად ავტომატიზირებული სისტემის გამართულ მუშაობას უზრუნველყოფს. ახალი თაობის ინკუბატორები აღჭურვილია ტემპერატურის და ტენიანობის საზომი, მაღალი მგრძნობიარობის სენსორებით, რომლებიც ორივე მაჩვენებლის გაზომვას დიდი სიზუსტით ახდენენ. Გარდა ამისა, მათში ჩამონტაჟებულია კვერცხის სატრიალებელი მექანიზმები, რომელთა საშუალებითაც ემბრიონების სტაბილური განვითარების უზრუნველყოფა ხდება. ამის გამო ეს მოდელები გამოირჩევიან სანდოობით, ამცირებენ დროისა და ენერგიის დანახარჯს და არიან მარტივად გამოსაყენებელი. ოპტიმალური პირობები, რომელშიც დანადგარს ფუნქციონირება შეუძლია, არის 220 ვოლტის დენის სიმძლავრე, 85%-ზე ნაკლები ტენიანობა და -10-დან 60 გრადუს ცელსიუსამდე გარე ტემპერატურა. Normalul რეჟიმში მუშაობის დროს საინკუბაციო კონტროლის ოთახის ტემპერატურა 38 გრადუსი, ხოლო ტენიანობა 60% უნდა იყოს. Რაც შეეხება აპარატის ღირებულებას, ის ძირითადად დამოკიდებულია ტევადობაზე. Კერძოდ, 48 კვერცხიანი ინკუბატორის ფასი 230, 96 კვერცხიანი ინკუბატორის ფასი 300, 342 კვერცხიანი ინკუბატორის ფასი 850, 582 კვერცხიანი ინკუბატორის ფასი 1000, ხოლო 1056 კვერცხიანი ინკუბატორის ფასი 1500 ლარია. ყველაზე მთავარი მაინც ამ ოჯახური ინკუბატორების დანიშნულება არის ის, რომ სასურველი ჯიში მოაშენო. ის ძველი ენდემური გადაშენებული ჯიშები, რომლებიც კუთხეების მიხედვით საქართველოს ყველა ტერიტორიაზე, ყველა რეგიონში სხვადასხვა ჯიში იყო განვითარებული და ამ ჯიშების გამრავლება შესაძლებელია. მე ამ ინკუბატორის გამოყენებით კვერცხის შერჩევა ხდება ინდივიდუალურად და იმ დროის პერიოდში მონაკვეთში, რომელი დროც უნდა აუცილებელია საინკუბაციო კვერცხის შენახვის ვადისათვის და მისი პირობებისათვის. ერთია რა შეუძლია დანადგარს და მეორეა როგორ გამოვიყენებთ ჩვენ მას. Სწორედ ამიტომ აუცილებელია, რომ ყველა ინსტრუქცია ზუსტად დავიცვათ. სპეციალისტების ეს რეკომენდაცია პირველ რიგში ინკუბატორისთვის კვერცხების შერჩევას და აპარატში ჩალაგებას ეხება. ტექნიკური ინსტრუქციის მიხედვით პირველი მოხმარებისას აუცილებელია, რომ ინკუბატორმა კვერცხების განთავსებამდე 48 საათის განმავლობაში, ხოლო მეორე და ყოველი მომდევნო მოხმარებისას კვერცხების განთავსებამდე 2 საათის განმავლობაში იმუშაოს. ამასთან აპარატის ჩართვა შეიძლება მხოლოდ მაშინ, როდესაც მასში განთავსებული წყლის აუზი მთლიანად სავსეა. სასურველია, რომ აუზი გაივსოს ოთახის ტემპერატურის მქონე გამოხდილი წყლით, რაც დაიცავს ტენს ნალექების წარმოქმნისგან. ინკუბატორში კვერცხები თავსდება წვერით ქვემოთ. აუცილებელია, რომ ამ დროს აპარატი ჩართული იყოს. კვერცხის სწორად შერჩევა უმთავრესია, ამიტომ ინკუბატორში განთავსებამდე აუცილებელია, რომ შემოწმდეს მისი საინკუბაციო ვარგისიანობა. კვერცხი უნდა იყოს განაყოფიერებული, დაუზიანებელი, ახალი, 1-დან 5 დღემდე ასაკის და არ უნდა იყოს დეფორმირებული. გარდა ამისა, ნაჭუჭის ზედაპირი არ უნდა იყოს ხაოიანი ან დაჯორფლილი. ამავე დროს კვერცხთან ერთად აუცილებელია, რომ ფრთოსანიც იყოს ჯანმრთელი, რადგან ინფიცირებული ფრინველის კვერცხი ინკუბაციის დროს ზიანდება. ჭუჭყიანი კვერცხი ინფექციის მატარებელია, ამიტომ ინკუბატორში განთავსებამდე კვერცხები სადეზინფექციო ხსნარით კარგად იწმინდება. იმის გამო, რომ მათი ზედმეტად დასველება არ შეიძლება, გაწმენდილი კვერცხები მშრალდება ნაჭრით და მხოლოდ ამის შემდეგ ლაგდება ინკუბატორში.
როცა ინკუბატორში აწყობს ადამიანი კვერცხს, ის იმ წუთში კითხულობს იმას, რომ ის ვადა აქვს თუ არა აქვს, აუშვა 7 დღემდე მას. შენახვის ვადა აუცილებელია იმისათვის. მერე მისი მოცულობა, ფორმა და გამზარული არ უნდა იყოს და მერე ხდება მისი გასუფთავება. საინკუბაციო პერიოდი ინკუბატორში წიწილების გამოყვანის ფაქიზი პროცესის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეტაპია. ამ პერიოდში ინსტრუქციების ზუსტად დაცვა მაქსიმალურ გამოსავლიანობას უზრუნველყოფს. საინკუბაციო პერიოდში ინკუბატორის შიდა ოპტიმალური ტემპერატურა პლუს 37.8 გრადუსია. იმის გათვალისწინებით, რომ გარე ტემპერატურა დიდ გავლენას ახდენს ინკუბაციაზე, აუცილებელია იგი გამოვიყენოთ მხოლოდ სახლის ან ფერმის ისეთ პირობებში, სადაც აირი საშუალოდ 25 გრადუსამდე ტბება. გასათვალისწინებელია ისიც, რომ არასტაბილური გარე ტემპერატურის გამო შესაძლოა ინკუბატორმა ვერ შეძლოს საჭირო ნორმების დაცვა. საინკუბაციო პერიოდში მნიშვნელოვანია ასევე, რომ აპარატი არ დაიდგას მზეზე ან არ ეცემოდეს სხივები. გარდა ამისა, ყოველ 2-3 დღეში 5-10 წუთით უნდა ხდებოდეს მისი განიავება, რაც უზრუნველყოფს ინკუბაციისთვის აუცილებელი სუფთა ჰაერის და ჟანგბადის მიწოდებას. იმისათვის, რომ არსებული ტემპერატურის და ტენიანობის პირობებში ბაქტერიები არ გამრავლდნენ სწრაფად და არ დააზიანონ ემბრიონები, ინკუბატორში სისუფთავის დაცვა მწარმოებლის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნაა. საინკუბაციო პერიოდში ტენიანობის ნორმა ცვალებადია. პირველიდან 17 დღის შათვლით იგი შეიძლება იყოს 50-60%, ხოლო 18-დან 21 დღის შათვლით უნდა გაიზარდოს 65%-ამდე. თუ ტენიანობა დაეცა, რეკომენდირებულია ავსში წყლის ჩამატება. იმ შემთხვევაში, თუ ტენიანობა ან ტემპერატურა არასტაბილურია, მათ დასარეგულირებლად გამოიყენება ხუფები. ამ ინსტრუქციების დაცვა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ინკუბაციის პირველი 3 დღის განმავლობაში, რადგან სწორედ ამ პერიოდში ყალიბდება ნაყოფი. ერთადერთი ის არის, რომ ეს დადგება მან 37.8 ტემპერატურა და 60% ტენიანობის მაჩვენებელი, ეს დაიცვას. და არ გამოირთოს ელექტროენერგია და აუცილებელია დილასაღამოს დაამატოს წყალი ქვედა აუზში. დანარჩენს თვითონაკეთებს ავტომატურად ეს ინკუბატორი. ერთ თვეზე ნაკლები საინკუბაციო პერიოდის გასვლის შემდეგ ფერმერისთვის სასიამოვნო, მაგრამ ამავე დროს შრომატევადი პერიოდი წიწილების გამოჩეკის დრო დგება. ეს კი უკვე იმას ნიშნავს, რომ პირველი ნაბიჯი წარმატებისკენ გადადგმულია. ინკუბატორში წიწილების გამოჩეკის პროცესი საინკუბაციო პერიოდის 18 დღეს იწყება და 21 დღეს სრულდება. ამ დროს კვერცხებს ატრიალებელი მექანიზმი აღარ სჭირდებათ და მათი გადაწყობა საჩეკ ყუთებზე ხდება. ჩვეულებრივ ინკუბატორს გააჩნია მცირე ზომის საკუთარი საჩეკი სექცია, მაგრამ როცა დანადგარი მთლიანად არის შევსებული, ინსტრუქციის მიხედვით მას ესაჭიროება ცალკე საჩეკი აპარატი, რაც დამატებით ხარჯებთან არის დაკავშირებული. თუმცა არსებობს პრაქტიკული გამოცდილება, რომლითაც შეიძლება თავიდან იქნას აცილებული ეს ხარჯები. კერძოდ, შესაძლებელია კვერცხები ჩალაგდეს 5-დღიანი ინტერვალით, ან გამოსაჩეკად გამოიყენოთ პლასტიკატის ხელნაკეთი საჩეკი ყუთები. პრაქტიკული გამოცდილებით ჩეკის ეფექტურობა ზრდის კვერცხების წყალში შერეული ძმრით დანამოა. ეს ხელს უწყობს ნაჭუჭის დარბილებას და სუსტ წიწილებს უადვილებს გამოსვლას. თუ ყველა წიწილი თანაბრად არის ჩეკება, საჭიროა ტემპერატურის დაწევა. მე-19 დღეს ტემპერატურა უნდა გაუთანაბრდეს 37.6 გრადუს ცელსიუსით, ხოლო მე-20 და 21 დღეებში 37.9 და 37.4 გრადუსებს. გამოსაჩეკი კვერცხებისთვის საფრთხის თავიდან აცილების მიზნით გამოჩეკის პერიოდში არ არის სასურველი ინკუბატორის ხშირად გახსნა. ინკუბაციის დასრულების შემდგომ რეკომენდირებულია აპარატის კარგად გაწმენდა. გამოჩეკის შემდგომ ციცილების მოვლის საკითხებზე კონსულტაციებისთვის მიმართეთ სპეციალისტებს. 3-4 დღის მერე აუცილებლად უნდა მიექცეს ყურადღება იმას, რომ რამე დაავადება არ განვითარდეს. განსაკუთრებით და აქცენტი აღებული კოქციდიოზზე და ამის პროფილაქტიკისათვის აკეთებენ კალციუმის პერმანგანატის ღია ვარდისფერ ხსნარს, რომ დალიოს. ხო და დაახლოებით 4-5 დღის მერე სპეციალური ისინი იყედება ჭირის საწინააღმდეგო წეთები. კიდეულზე და საწეთებენ იმასი და ეს ყველა იმან იცის რა დოზით და როგორ ინსტრუქციის მიხედვით. ხო და ყველაზე მთავარი არის პროფილაქტიკა ამისი სისუფთავე. სისუფთავის დაცვა. ვენტილაცია, სისუფთავის დაცვა და ამ ხსნარში ამის შერევა. დღეისათვის სულ ეს იყო.
Tu tkoen gadaçqvdiat sheidzinot inkubatori an gagichnat damatebiti kitkhvebi autsilobad moqzeret. Chven shevestebit qvela im gamosdil spetsialisten dagakavshirot, romlebits am sakitkhze mushaoben. Akhla ki gemshidobebit da kitobet grafikul gamosakhulebis, romlebitsats peprinalebisgan miqebuli sargebeli shedarebebi da svadasva sakheobis prinalebistvis sainkubatsio periodebia nachvenebi. Ertmanets zustad erti kviri shemdeg sheuxtebit, kargad brzandebodet.